ჯო არა რუსულ კანონს გაყვირიხართ ეხა ქართული რა არის ქართული ქართული რომელია რო ატეხეთ ეხა ერთი ამბავი მე ვკითხულობ უბრალოდ თუ სამართალს ითხოვ ამ ქვეყანაში რა რამდენი უსამართლობა ხდება საბანკო სისტემა მთელი ერი დააქცია მთელი ქვეყანა დააქცია საბანკო სისტემამ რომელს გაგიპროტესტებიათ რომელი მეც გაგიპროტესტებიათ სათამაშო ბიზნესმა გაძარცვა მთელი ქვეყანა რამე გაგიპროტესტებიათ ამხელა აქცია მოგიწყიათ უსამართლობაზე გასხვისებულია საქართველოს მიწები მთლიანად თითქმის ყველაფერი გასხვისებულია ამაზე მეტი ცუდი რა უნდა გაკეთდეს ქვეყანაში მთელი დიდი ყველაფერი რაც არის გასხვისებულია მიწები რამე გაგიპროტესტებიათ ამასთან დაკავშირებით არა იმიტომ არ შედის თქვენ ინტერესში გაიყიდოს სამშობლო თქვენ ინტერესში შედით ვისაც ემსახურებით თქვენი დაფინანსებები იზღუდება ეხლა თქვენი დაფინანსებები და ამდე ხალხს აკყულებთ აი ეს არის პრობლემა რას ემსახურება ეს NGO-ები გამაგები მე ჩემი არის არასამთავრობო მაგრამ ქართულს ოვლაპარაკობ არავინ არ მიფინანსებს იმიტომ რომ არ ჭირდება ქართული დაფინანსება ამ ქვეყანაში რო ქართული ინტერესი გატარდეს, ვინ დააფინანსებს? თუ ქართული ინტერესი ატარებს. აი ეს არის პრობლემა. სამართლიანობაზე რო ხალხი იჩაგრება ამდენი ხალხი. ამდენი საბანკო სისტემიდან, სათამაშო ბიზნესიდან აი ესეთი მთელი ერი იყიდება. ამაზე ხმას არიღებთ. სოფელსო სტატუსი გაუუქმეს. სტატუსი გაუუქმეს სოფელს. რაიონზე გადაიყვანეს, იმიტომ რომ მიწების გასხვისება, სოფლის მიწების გასხვისება ადვილად რომ მოხდეს. ამას არავინ არ აპროტესტებს. სადახართ ეს ორგანიზაციები მაშინ, რომ იყიდება ჩვენი სამშობლო და გარბის ხალხი ამ ქვეყნებს. არა, ვენი ფინანსების გამო გამოხდით ეხლა აგერ, აი. გამოხდით და ისიც იქე მაშინაც ხალხსაც ეძახით, მოდით დაგვეხმარეთო, რომ ეს დამის ეს თავობა ცუდად იქცება. ცუდად არ იქცება მაშინ ბანკები და ხალხს ოყვია? ცუდად არ იქცება მაშინ სამშობლოს მიწებს რო უყიდიან? ხეთყეებს უყიდიან ცუდად არ იქცება მაშინ? მთელი ხეთყეები გაყიდული როა ცუდად არ იქცება? სად ხართ მაშინ გეკითხები? სად? სათამაშო ბიზნესმა რო გააყოტრა მთელი საქართველო ცუდად არ იქცება მაშინ? მანგანუმზე რა ხდება? შრომელთა უფლებები რო ირღვევა, არა არ იქცევა მაშინ ცუდად? მთელი მანგანუმი მილიარდები რო გადის ამ ქვეყნიდან, მაშინ არ იქცევა ცუდად? ოქროს საბადოებიდან მილიარდები რო გადის და არავის ჯიბეში არ შედის, მაშინ არ იქცევა ცუდად? მკითხულობ მე. ელექტროენერგიიდან ჰესი თორმე 11.5-ში რო ყიდის ელექტროენერგიას და 18-ში რო ყიდულობ ჩვენ. მაშინ არ იქცევა ცუდად? მაშინ სადახართ გეკითხები? აი ეს ბუღირსი, ეს ნაზირალე ელისაშვილი კიდე გამოხდება იქ. თავის ფინანსები შეიზღუდება ეხა თავის ორგანიზაციების და მიტო ეს ერთთან ბავში ეს ნაზირალე. ყველა ნაც ხოცობა ყველა ორივე გამყიდველები, ორივე ვენ ეხა ერთმანეთს ებრძვით. ერთმანეთს ებრძვით. რო ძალაუფლება არ დაკარგოთ. რო გაინაწილოთ, გაიყოთ სამშობლო, გააყოთ, გაიყოთ. ის რესურსი ამ რესურსებზია ეხა ომი. რომელი მოხდება ძალაუფლებაში, მეერე შემოვაწამოვაждდეს ისევ ამ ქვეყანას თავზე, ჩვენ სამშობლოს. რაც როგორც უნდა ისე მოიქცეთ. თქვენ ყველა დასრულდები. ყველა სამშობლოს მტრები ხართ, თქვენ ნაცხოცობა ორივე. სამშობლოს მტრები. აყურებინებ ცირკს. ცირკს ყველა ხალხს. სპექტაკლია, სპექტაკლი. აი ესა. სამშობლოს მტრები ხართ.